გართულების 6 ტიპი, რომელიც შესაძლებელი არის ორსულობას მოყვეს. ორსულობა ქალის ცხოვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია, თუმცა ეს ფიზიოლოგიური პროცესი ყოველთვის მარტივად არ მიმდინარეობს. ორსულობის დროს შესაძლოა განვითარდეს გართულებები, რომლებიც საფრთხეს უქმნის როგორც დედის, ასევე ნაყოფის ჯანმრთელობას. გესტაციური ჰიპერტენზია, პრეეკლამსია და ეკლამსია. ორსულობის დროს არტერიული წნევის მომატება განსაკუთრებით საყურადღებოა. პრეეკლამსიის დროს კი წნევის მატებასთან ერთად ჩნდება შარდში ცილა, მოგვიანებით კი შეშუპებები. ეს მდგომარეობა ძალიან დიდ ყურადღებას მოითხოვს და კვალიფიციურ მიდგომას ექიმის მხრიდან, ვინაიდან შეიძლება თან ახდეს ძალიან საშიში გართულებები, როგორც დედის, ასევე ნაყოფის მხრით. გესტაციური დიაბეტი. ეს არის ორსულობის დროს განვითარებული შაქრიანი დიაბეტი, რომელიც მშობიარობის დასრულების შემდეგ უმეტეს შემთხვევაში ქრება. თუმცა თუ ის ორსულობის დროს განვითარდა, აუცილებელია ყურადღების მიქცევა, შესაძლებელია მან გავლენა იქონიოს ნაყოფის წონაზე, მშობიარობის მიმდინარეობაზე და დედის მომავალ ჯანმრთელობაზე. ნაადრევი მშობიარობა. ეს არის მშობიარობის დაწყება 37 კვირის ორსულობის ვადამდე. ნაადრევი მშობიარობა ზრდის ახალშობილის ჯანმრთელობის რისკებს, ვინაიდან ამ ვადისთვის შესაძლებელია ბოლომდე არ იყოს ყველა ორგანოს განვითარება დამთავრებული. ნაყოფის ზრდის შეფერხება. ზოგჯერ ნაყოფი ვერ იზრდება სათანადო ტემპით. ამას ეწოდება ნაყოფის ზრდის საშუალოსნო შიდა შეფერხება. ის შესაძლებელი არის გამოწვეული იყოს როგორც დედის დაავადებებით, ასევე პლაცენტის მდგომარეობით ან ცხოვრების არაჯანსაღი რიტმით, მაგალითად თამბაქოს მოხმარება. გართულებები პლაცენტასთან დაკავშირებით. პლაცენტის სრული ან არასრული წინდებარეობა, როდესაც პლაცენტის ნაწილი სრულად ან არასრულად ფარავს საშუალოსნოს ყელის შიგნითა პირს და პლაცენტის ნაადრევი აცლა, როდესაც პლაცენტის ქსოვილი ნაადრევად სცილდება საშუალოსნოს კედელს. ორივე მდგომარეობა არის ძალიან საყურადღებო, საჭიროებს კვალიფიციურ მიდგომას და საჭიროების შემთხვევაში სწრაფ სამედიცინო ჩარევას. თვითნებითი აბორტი ანუ მუცლის მოშლა სამწუხაროა, თუმცა ესეთი შემთხვევები არსებობს. მიზეზი მრავალფეროვანია. მათი დადგენა ყოველთვის ვერ ხერხდება, თუმცა რეგულარული სამედიცინო გამოკვლევით შესაძლებელი არის რისკების მინიმუმამდე დაქვეითება. ორსულობის გართულებები სხვადასხვა ფორმით შესაძლებელი არის გამოვლინდეს და მათი უმეტესობა დროული მონიტორინგი და შესაბამისი სამედიცინო ჩარევით წარმატებით მართვადია.